ეს არის კონტაქტი 6-ზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას და კვლავ დღის მთავარი თემა გიგლა აგულაშვილი რესპუბლიკელებს გაემიჯნა პრემიერმა მრავალპარტიულ მთავრობაზე. რესპუბლიკური პარტიის შეთავაზება არ გაიზიარა, შესაბამისად თინახიდაშელი და პაატა ზაქარიაშვილი თანამდებობებს დატოვებენ. გვერდდება ჩვენი სტუმარი რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. ქალბატონო ხათუნა, საღამოშვიდობისა დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. საღამოშვიდობისა. იყო თუ არა თქვენთვის მოულოდნელი გიგლა აგულაშვილის გადაწყვეტილება, რომელიც გაემიჯნა თქვენს პარტიას და რა დააკლდება მისი წასვლით თქვენს პარტიას? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის. ჩვენ დღეს გამოვაცხადეთ ოფიციალური დასაწყისი რესპუბლიკელებმა ჩვენი საარჩევნო კამპანიის. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ოფიციალური განაცხადი გავაკეთეთ, ჩვენ დიდი ხანია მემზადებით არჩევნებისთვის, ბუნებრივია, დიდი ხანია დაფიქსირდა უკვე საარჩევნო თარიღი და ამ თვეების მანძილზე ჩვენი პარტიული აქტივით, მხარდამჭერებით, პარტიის წევრებთან ერთად, მხარდამჭერებთან შეხვედრებით უკვე მზად ვიყავით იმისთვის, რომ ოფიციალურად გამოგვეცხადებინა სტარტი. მოგეხსენებათ, 27 მარტს მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება, რომ დამოუკიდებლად ვიყრიდით კენჩ ყველგარი კოალიციისა და საარჩევნო ბლოკის გარეშე 2016 წლის ოქტომბრის არჩევნებში. ეს გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება და იმისთვის არის მოწოდებული, რომ საქართველოში ჯანსაღი და შევოქცევადი დემოკრატიული პროცესები მხარდაჭერილი იქნას ჩვენგან. და ესეც საინტერესოა, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ამაზე ვისაუბროთ რამდენიმე წამში, თუმცა მანამდე უპასუხეთ, თუ შეიძლება ჩემს შეკითხვას აგულაშვილთან დაკავშირებით. რამდენად მოულოდნელი იყო მისი გადაწყვეტილება? მოგეხსენებათ, ჩვენ არაერთხელ გავაკეთეთ განცხადება, აი როცა მივიღეთ დამოუკიდებლად კენჭის ღირსთაობაზე გადაწყვეტილება, მაშინ მთავარი შეკითხვა იყო ჩვენს მინისტრებთან დაკავშირებით, არაერთხელ დაისვა ეს შეკითხვა და არაერთხელ განაცხადეთ, რომ ჩვენი გადაწყვეტილებით მინისტრები დატოვებდნენ პოსტებს მხოლოდ მაშინ, როდესაც ამას გადაწყვეტდა პარტია, ან ამის თაობაზე გადაწყვეტილებას მიიღებდა პრემიერ-მინისტრი. ჩვენ იმასაც გამოვთქვით მზაობა, რომ მზად იყო პარტია, მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ სამივე მინისტრს არჩევნებში ის ბოლომდე აიღოთ პასუხისმგებლობა, აიღოთ ეს პასუხისმგებლობა, ყოფილიყვნენ ამ პოზიციებზე არჩევნების ბოლომდე, შესაბამისად ისინი არ იქნებოდნენ აქტიური საარჩევნო კამპანიის დროს და ამ პასუხისმგებლობას აღებულს კოალიციურ მთავრობაში, ორპარტიულ მთავრობაში გააგრძელებდნენ. ჩვენ მზად ვიყავით ამისთვის. ჩვენ გვქონდა, ჩვენს ლიდერს ჰქონდა, საპარლამენტის თავმჯდომარეს ჰქონდა რეგულარული კონსულტაციები პრემიერ-მინისტრთან, ის არის სამთავრობო კაბინეტის ხელმძღვანელი, მას ამ შეთავაზების თაობაზეც იცოდა. ჩვენი შეთავაზება ნიშნავს, რომ ჩვენ მზად ვიყავით ევროპული კოალიციური მთავრობისთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ევროპულ არჩევანზე, ჩვენ ევროპული მაგალითებისთვისაც მზად უნდა ვიყოთ და ასეთი გადაწყვეტილებებისთვისაც. კი ბატონო, აი რატომ ქონდათ ეს შეთავაზება? ქალბატონ ხათუნა, ხომ არ იყო ეს იმის მცდელობა, რომ თქვენს მინისტრებს შეენარჩუნებიათ თანამდებობები? ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ პასუხისმგებლობა, რომელსაც ატარებს რესპუბლიკური პარტია, იყოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში და იყოს ასეთ საპასუხისმგებლო პოზიციებზე, გაცნობიერებული გვაქვს და როგორც კი მივიღეთ გადაწყვეტილება, განვაცხადეთ, რომ ჩვენ ავტომატურად არ ვტოვებთ ამ პოზიციებს, რადგან ბევრი საქმეა საკეთებელი და მეთანხმებიან ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ამომრჩევლები, რომ ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი საქმე გააკეთეს ამ მინისტრებმა მათი ამ პოზიციებზე ყოფნის დროს. ევროატლანტიკური არჩევანი, ამ გზაზე განმტკიცებული ნაბიჯები მაგალითია იმისთვის, საიტკენ მივდიოდით და როგორი წარმატებული მინისტრები იყვნენ სამივე მინისტრი: თინახიდაშელი, გიგლა აგულაშვილი და პაატა ზაქარიაშვილი. ამიტომ მზად ვიყავით ქვეყნის სტაბილურობისთვის, სწორედ იმისთვის, რომ გვენახა ამ ტიპის წარმატებები ქვეყანაში, მზად ვიყავით, რომ ესეთი სამი მნიშვნელოვანი ფიგურა ჩვენი პარტიისთვის არ ყოფილიყო ჩართული მაგალითად ამ საარჩევნო კამპანიაში და მათ გაეგრძელებინათ ეს ვალდებულება, რაც მათ აიღეს ამასრულებელ ხელისუფლებაში. თანამდებობა გასაგებია. რა გიპასუხოთ პრემიერმა? ქალბატონო, ესე იგი ჩვენ ვიყავით მზად კოალიციური მთავრობისთვის, ამ ევროპული გზისთვის მზად ვიყავით. სამწუხაროდ ქართული ოცნება პრემიერ-მინისტრი მისთვის არ აღმოჩნდა მისაღები ამ ტიპის არჩევანი და მან არ მიიღო, არ ჩათვალა მისაღებად ის, რომ დღეს კოალიციურ მთავრობაში ყოფილიყვნენ მინისტრები, რომელსაც აქვს სხვა პარტიული კუთვნილება. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილების შესაბამისად განვაცხადეთ დღეს ჩვენი პარტიის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ თანამდებობებს დატოვებენ ჩვენი მინისტრები. რამდენიმე დღე ჭირდება იმას, რომ გადაბარება მოხდეს, ისევ და ისევ ეს პასუხისმგებლობის საკითხი, რომ არ მიატოვა შვაგზაზე საქმე და მიიყვანა ბოლომდე, რამდენიმე ვიზიტია დაგეგმილი, ისევ და ისევ პრემიერ-მინისტრთან შეთანხმებით ისინი დაასრულებენ საქმიანობას. გასაგებია, თუმცა თქვენი მინისტრებისგან ერთი რჩება თანამდებობაზე, კვლავ უბრუნდება გიგლა აგულაშვილი.
Samnitze, pasohobda chvens shekitqebs, meki dagamshvidoba bit khvalamde nakhvamdis.